პირველი თევზი. სანამ ბიჭები გაიშლებიან. სანამ ქანდარებზე შემოსკდებიან. პირველი შავწუხა კარასი ყავს, კარჩხანა ბოდიშით. მას შემოახედე აქეთ მხარეს. არ ვიცი ჩანს თუ არა, შორის შორია ძალიან. აი ასეთი კენკოა წალკაში. თევზაობა დავიწყე 10 საათზე. პირველივე გადაგდებაზე თევზი იყო. ლოდინი არ სჭირდება, სადღაც ერთ წუთში წუთამდე უკვე ჩატყმებია და თავიდან ცოტა მიჭირდა რეალიზაცია გზაში კარგავდი. ეხა შევცვალე მევსკავე, გავადიდე და რეალიზაცია უფრო გაიზარდა. ამ დროისთვის 50 წუთია გასული და 14 გადაგდებიდან 7 რეალიზებული მყავს და დაახლოებით 4 გაქცევა. აქტიურობს ნაკელის ჭიაზე. აპარიში ვცადე. მაგრამ არის აქტიური, ჩარტყმაც არ ქონდა. ესეთი კარგი ზომები მოდის.